სწორი კვება. Ჩანსაღი ცხოვრების წესი. Ჩვენ ვსაუბრობთ ჯანმრთელობაზე მოწვეულ სტუმრებთან ერთად. Საინტერესო თემები, სასარგებლო რჩევები. Შექმნით თქვენი ჯანმრთელობის ფორმულა მარია მუტიაშვილთან ერთად. Მოგესალმებით, ეთერშია ჯანმრთელობის ფორმულა მარია მუტიაშვილთან ერთად. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა პლასტიკური ქირურგია. Ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ კარავს მედლაინის ექიმი, პლასტიკური ქირურგი კოტე მათითაშვილი. გამარჯობა ბატონო კოტე. გამარჯობა მარია. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა პლასტიკური ქირურგია და პირველი კითხვა ასეთი მექნება, ზოგადად რა არის პლასტიკური ქირურგია? Მოკლედ დაგვიწყოთ პასუხის გაცემა არ არის მარტივი, მაგრამ შევეცდები მოკლედ აგიხსნათ. ეს არის მედიცინის ის დარგი, რომელიც ემსახურება სხეულის გარეგანი ესთეტიზმის ფორმირებას, როგორც თანდაყოლილი, ასევე შეძენილი დეფორმაციების კორეგირებას და ზოგადად სილამაზეს. მარტივად რომ ვთქვა, გარდა ამისა პლასტიკურ ქირურგიას აქვს განხრა, ეს არის რეკონსტრუქციული ქირურგია, რომელიც ემსახურება უკვე დეფორმაციების, მანკების, გარეგნული მანკების, დამწვრობის შემდგომი ნაწიბურების, თანდაყოლილი სხვადასხვა ტიპის პრობლემატიკის გამოსწორებას. აი, მოკლედ რომ გითხრათ, ეს არის ის დარგი, რომელიც ემსახურება ადამიანის გარეგნობას თავიდან ბოლომდე. Საინტერესოა, პლასტიკური ოპერაცია თუ არის შესაძლებელი იმ დროს, როდესაც ქალს აქვს რაიმე ქრონიკული დაავადება? პლასტიკური ოპერაციის წარმოება შესაძლებელია პრაქტიკულად ყოველთვის. Tu pacientul s-a crăinat cronicul de a de ba, și de ba, ეს შაქრიანი დიაბეტი მაგალითად, ხო? Ან რაიმე ენდოკრინული სხვა პათოლოგია, ან კარდიოვასკულარული პრობლემა. Სათანადო მზადდება პაციენტი და სათანადო მზადდების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უსაფრთხოთი წარმოება ნებისმიერი ტიპის ოპერაცია. Არის მდგომარეობები, როდესაც ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, სულ არ უნდა ოპერაციაზე ფიქრი, იმიტომ რომ მას ძირითადი წამყვანი დაავადება ვიროთ უფრო ტვირთავს, ვიდრე ესთეტიური ქირურგია, პლასტიკური ქირურგია, მაგრამ ყველა პაციენტი სათანადო მზადდება, ასე რომ ესეთი უკუჩვენებები რეალურად არ არსებობს. Რამდენი წლის უნდა იყოს პაციენტი მინიმუმ, რომ გაუკეთოთ პლასტიკური ქირურგია? მარტივად რომ გითხრათ, უნდა იყოს პირველ რიგში ფსიქოლოგიურად და ფიზიკურად ფორმირებული სხეული და სახე. ეს არის დაახლოებით 15-16 წელი ფიზიკური ფორმირებისა, ასე ვთქვათ, მაგალითად რინოპლასტიკაზე თუ ვისაუბრებთ, ან თუ ვისაუბრებთ სხვა ტიპის ოპერაციებზე, როგორც არის ძუძუს გადიდება, შედარებით ვთქვათ 18-19-20 წლის ასაკი არის უფრო რეკომენდებული, იმიტომ რომ ამ დროს ადამიანი ფსიქოლოგიურად უფრო მომწიფებულია იმ ნაბიჯისადმი, რასაც ვთქვათ ფიქრობს და მოიაზრებს. ორსულობის შემდეგ გაჩენილი სტრიები და ჩამწელი მუცლის მკურნალობა თუ შეიძლება ოპერაციის გარეშე? Ძირითადა ოპერაციის გარეშე და საერთოდ ქირურგიული მხარდაჭერის გარეშე ბევრი რამის მკურნალობა არის შესაძლებელი, მაგრამ თუ სხეულის გარკვეული ნაწილები, ეს დეფორმაცია ინდონეზია გამოხატული, რომ დაშვებულია უკვე მაგალითად კანცხიმოვანი შრემუცლის წინა კედლის, მკვეთრად გამოხატულია დიდი ზომის სტრიები, ხო? მაშინ ერთი წელი გადის ორსულობა მშობიარობის შემდგომ, ჩვენ ვაფასებთ მის მდგომარეობას და ვურჩევთ, ან გაიკეთოს მარტივად ლიპოსაქცია, ან მიმართოს თქვათ მეზოთერაპიას, ან ეჯი მასაჟს, ან გაიკეთოს ოპერაცია. თუმცა ძირითად შემთხვევებში ორსულობის შემდგომ სტატისტიკურად უმეტესად რეკომენდებულია მუცლის პლასტიკის წარმოება. Თუ არსებობს სტრიების დაქრობის 100%-იანი საშუალება? არა არსებობს ასეთი რამე. ჯერჯერობით არ არსებობს. კერძის გადიდების არაოპერაციულ მეთოდებზე რა სიტყვით? არაოპერაციულ მეთოდებზე? ასეთი მეთოდები, ვიცი, ერთი ქვია, არ ვიცი ქართულად როგორ, push up. ესეთი არის სპეციალური ბიუსტგალტერები, რომელიც არაოპერაციული მეთოდით იმიტაციას ქმნის, რომ კერძი დიდია. სხვა თვალსაზრისით, არაოპერაციული მეთოდებით ძუძუს ზომაში რეალურად გადიდების შანსი არ არსებობს. არსებობს ცხიმის გადანერგვა, მარტივი პროცედურა, თქვათ, რომელიც შედარებით ნაკლებად ინვაზიურია, ვიდრე თქვათ იმპლანტით ძუძუს გადიდება, თუმცა ამ შემთხვევაში ძუძუს გადიდების მასშტაბი შეზღუდულია 150 მილილიტრამდე დაახლოებით მაქსიმუმ შეიძლება მოიმატოს ერთი ძუძუს ზომა. კერძის გაკეთება რა ასაკში შეიძლება მინიმუმ? ასევე წეღან აღნიშნე და კიდევ გავიმეორებ ამას, 18-19-20 წლის ასაკიდან უკვე ამ ოპერაციის წარმოება დასაშვებია, იმიტომ რომ თუ ადამიანს აქვს პატარა ზომის ძუძუ და ამით იმისი ფსიქოლოგიური ან ფიზიკური თვით მაყოფილების ხარისხი არის დაბალი და მას უნდა რომ ქონდეს მეტი ზომის ძუძუ ან
უკეთესად გამოიყურებოდეს მისი გადმოსახედიდან, უკვე ამ ოპერაციის წარმოება დასაშვებია. Შეიძლება თუ არა ორსულმა გაიკეთოს რაიმე პლასტიკური ოპერაცია? ორსულობის პერიოდში, რა თქმა უნდა, არანაირი პლასტიკური ოპერაცია რეკომენდებული არ არის, თუ არ ეხება რაიმე მწვავე მდგომარეობას, ან მწვავე ჭრილობას, როდესაც თქვა შეიძლება ავტოავარიის შედეგად ან სხვა რაიმე შედეგად მოხდეს დაზიანება სხეულის სხვადასხვა ნაწილის ან სახის, როცა პლასტიკური ქირურგის ჩარევაა საჭირო. ეს მწვავე მდგომარეობებზეა საუბარი, თუმცა გეგმიურად არა. ცხვირის ოპერაციის გაკეთების წინ რა ანალიზებს უნდა მიმართოს პაციენტს? ცხვირის ოპერაციის გაკეთების წინ საერთოდ მოდით ასე ვთქვათ, მარია, პირველ რიგში ზეღან ვერ აღნიშნე და ახლა გეტყვით მადლობას, ახალგაზრდა ტელევიზია ხართ, მშვენიერი გადაცემა დაიწყეთ და როგორც ვატყობ, მიდის წარმატებით თქვენი პროექტი. ეს გადაცემა ჩემი გადმოსახედიდან უნდა იმსახურებოდეს ადამიანებამდე მაქსიმალურად სწორი და პრაგმატული ინფორმაციის მიტანას, ხო? ამიტომ მე ვურჩევდი, რომ მაგალითად ის ადამიანი, ვინც გეგმავს ცხვირის ოპერაციის გაკეთებას, აირჩიოს ის კლინიკა, სადაც სათანადო უსაფრთხოების პირობები არის დაცული, აირჩიოს ის ექიმი, ვისაც აქვს კარგი გამოცდილება ამ სფეროში მუშაობისა და არანაირად არ აიღოს ორიენტირად ფინანსური მიმართულება, ანუ იაფად კარგი ცხვირის ოპერაცია არ კეთდება. რაც შეეხება გამოკვლევებს, ხო, ნებისმიერი ჩარევა გაიდლაინების ან სპეციალური მოდულების მიხედვით მოიცავს თავის კვლევის მასშტაბებს, ისევე როგორც რინოპლასტიკას სჭირდება სისხლის შესწავლას, გულის შესწავლას, ანესთეზიოლოგის კონსულტაციას, თერაპევტის კონსულტაციას და მხოლოდ აი ამ ჯამური შედეგების შედეგად ითვლება პაციენტი მზად არის თუ არა, რომ აწარმოოს უსაფრთხოდ ოპერაცია. აი, მხოლოდ მაშინ კეთდება ოპერაცია. გატეხილი ცხვირის შემთხვევაში შეიძლება თუ არა ორი ოპერაცია ერთმანეთის მიყოლებით გავაკეთოთ? გატეხილ ცხვირს გულისხმობ მწვავე მიღებულ ტრავმას თუ დეფორმირებული ცხვირს? დეფორმირებული ცხვირს, რომ ეს კეხი მაგალითად ეს ოპერაცია 99% შემთხვევაში კეთდება ერთ ეტაპად, ერთდროულად, ანუ თუ ადამიანს აქვს ცხვირის სუნთქვის პრობლემა, ძგიდის დეფორმაცია და გარეგნულადაც აქვს ცხვირის ან კავკასიური ტიპის ცხვირი, ან პოსტტრავმული დეფორმაცია აქვს ცხვირის, ეს ოპერაცია იწარმოება ერთ ჩარევაში, ერთ დაზიანებაში და ერთი რეაბილიტაციის პერიოდში. ჩვენ ამას არავითარ შემთხვევაში არ ვყოფთ ცალ-ცალკე. რამდენ ხანში ხდება ცხვირზე შეშუპების ჩაქრობა ოპერაციის შემდგომ? პოსტოპერაციული რეაბილიტაცია რინოპლასტიკების შემდგომ ძირითადად გრძელდება ორი კვირა. ორი კვირის მერე ჩვენგან პაციენტი არის სულად თავისუფალი და მას ჩვეულებრივი ცხოვრების რეჟიმი შეუძლია სოციალური თვალსაზრისით დაიწყოს, რაც შეეხება ფიზიკურ აქტივობას. ერთ თვეში ადამიანს ვაძლევთ უფლებას, რომ იაროს უკვე ცურვაზე, მაგალითად თავისუფლად დაიწყოს სპორტული დატვირთვები, თუმცა შეზღუდვები არის პირობითად პირველი სამი თვე, ეს არის საუნა, მაღალი ტემპერატურის აბაზანები, რუჯი და სათვალის დარება. სხვა არანაირი შეზღუდვა არ აქვს. საბოლოო რეზულტატი ფასდება რინოპლასტიკის შემდეგ ერთი წლის ვადის ამოწურვის ბოლოს. ეს არის მთავარი. ოპერაციის გაკეთებიდან დაახლოებით რამდენ ხანში ხდება გაძლიერებული სუნთქვის აღდგენა? პირველი სამი თვის განმავლობაში ითვლება, რომ პოსტოპერაციულ პერიოდში არის შეშუპების მოვლენები, რამაც შეიძლება დროებით შეზღუდოს სუნთქვა. თუმცა ძირითად შემთხვევებში პაციენტთა უმეტესობა ორი კვირის მერე, როცა სრულდება ის რეაბილიტაცია, აღნიშნავენ, რომ მათი სუნთქვა აღდგენილია პრაქტიკულად სრულფასოვნად. ადამიანები, რომლებიც ატარებენ ბრეკეტებს, შეუძლიათ თუ არა მათ გაიკეთონ რინოპლასტიკა? კი, რა თქმა უნდა, არანაირი უკუჩვენება ბრეკეტების არ არის, ტარებისა არ არის რინოპლასტიკის წარმოება. და რამდენად ეხმარება რინოპლასტიკის დროს ნარკოზის გამოყენება? ზოგადი ანესთეზიის წარმოება არის პირდაპირ ნაჩვენები რინოპლასტიკისას დღევანდელ მედიცინაში, თუ ჩარევა არ არის მინიმალური. მაგალითად, თუ ჩარევა არის საუბარი მხოლოდ ცხვირის წვერის კორექციაზე ან ნესტოს ფთის კორექციაზე, მაშინ ზოგადი ანესთეზია საჭიროებას არ წარმოადგენს. დანარჩენ შემთხვევებში, ძირითადად კავკასიური ტიპის ცხვირების დროს, ხო, რეკომენდებულია, რა თქმა უნდა, პაციენტის უსაფრთხოების, კომფორტის და ქირურგის სრულფასოვანი მუშაობის მიზნით გამოყენებულ იქნას ზოგადი ანესთეზია. რინოპლასტიკის შემდეგ შესაძლებელია თუ არა ფიზიოლოგიური მშობიარობა? რა თქმა უნდა, შესაძლებელია. კი, კიდევ ერთხელ კი. აი, მაშინ როცა მოუწევს ფიზიოლოგიური მშობიარობა. მოხლის ქანთ მოღუნულ ფეხებზე ტარდება თუ არა ოპერაცია? ამას ასე ვთქვათ, თავარქვათ, ჭვივის დეფორმაცია. ჭვივის დეფორმაცია შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის, ძირითადად ეს არის ძვალოვანი ანატომიიდან გამომდინარე ან ძვალკუნთოვანი ანატომიიდან გამომდინარე. არსებობს ერთი მარტივი მიდგომა ამ შემთხვევაში, თუ კი არის ამისი ჩვენება, ეს არის სპეციალური სილიკონის იმპლანტები, ძვივის სილიკონის იმპლანტები, რომელიც იდება ძვივის შიდა ზედაპირებზე, ანუ იმ ზონაში, სადაც უფრო
რო შეწეულია მუხლის ქვედა ზონა და გოგონა როცა ან კაცი ფეხებს ერთმანეთთან მიდგავს, იქ არის სიცარიელე, ხო? და ზუსტად იმ სიცარიელეში ოფციოთ იდება ზილიკონის იმპლანტი კანქვეშ, ან კუნთის ზედაშრეში, რაც აი ამ ოვალს ავსებს სრულფასოვნად და მაგ იძლევა რეზულტატს, რომ აღარ არის უკვე ესეთი დეფორმული წვივის ზონა. მეორე ვერსია არის ცხიმის გადანერგვა ასევე, თუ მცირედ არის გამოხატული ასეთი დეფორმაცია და კიდევ ყველაზე მძიმე შემთხვევაში, ოღონდ ეს ჩვენს პაციენტებში არ გამოიყენება, ეს უფრო აზიელ აზიაში გამოიყენება ეს ოპერაცია, სადაც მართლაც რომ ძალიან მკვეთრად გამოხატული დეფორმული ქვედაკიდურები აქვთ, როცა კეთდება კუნთოვანი რეზექცია, გარკვეული კუნთების ჯგუფის ამოკვეთა. თუმცა საქართველოში და ვთქვათ ევროპული რასის წარმომადგენელ ადამიანებში ეს ოპერაცია არ არის დანერგილი. როგორ უნდა მოვიცილოთ ცხიმი ფეხებიდან? პირველი და ყველაზე კარგი ეს არის კვებითი რაციონების დაბალანსება და მეტი ფიზიკური აქტივობა, ანუ მიღებული კალორიების და დაცვა დახარჯული კალორიის თანაფარდობის ბალანსის ნორმალიზება. ეს არის ყველაზე კარგი. თუ ეს საშუალება არ გვაძლევს იმის რესურს, რომ მოვიშოროთ, აი, ჭარბად გამოხატული ცხიმი, მაგალითად გალიფეს, რასაც ეძახიან, აი, ბარძაყების გარეთაზე დაპირებზე, ან დუნდულოზე, ან მუხლების შიდა ზედაპირებზე ხშირად არის ხოლმე ესეთი ბალიშები ჩალაგებული ცხიმი, ან მხრებზე ხოლმე, სხვადასხვა ზონაში, ხო? აქ შემთხვევაში შესანიშნავი მეთოდიკა არის ლიპოსაქცია. ლიპოსაქცია ჩემი საყვარელი პროცედურა, მაგალითად, იმიტომ რომ მომენტალურად ადამიანის სხეულის ფორმირებას ახორციელებს შენს ხელში 2-3 საათის განმავლობაში. რა თქმა უნდა, პირველადი შედეგი მაშინვე დგება, თუმცა პაციენტებს აცვიათ სპეციალური კომპრესიული ბანდაჟები, მერე ცოტა ხანი შუპდება ქსოვილები და პირველი 3 თვის მანძილზე ადამიანს სრულიად ახალი სხეულის ფორმა აქვს. ეს შესანიშნავია და ყველაზე პოპულარული პროცედურა სხვადასხვა მსოფლიო მასშტაბით ლიპოსაქცია. შეიძლება თუ არა პლასტიკური ოპერაციის გაკეთება მაშინ, როცა ადამიანი რაიმე აცრას იკეთებს? როდესაც ნებისმიერი პარალელური ინტერვენცია ხდება ორგანიზმში, ეს შეიძლება იყოს პროფილაქტიკური აცრის წარმოება, თუ შეიძლება იყოს თქვათ ვაქცინაცია სხვადასხვა ვირუსების დროს, ხო? ჯობია რაღაც ორკვირიანი ინტერვალი მაინც იყოს დაცული, რომ არსებულმა თუნდაც პასიურმა რეაქციამ არ იქონიოს რაიმე ძალის ზეგავლენა ოპერაციის პოსტოპერაციულ პერიოდის მართვაზე. აი, ხოლმე ეს. რა სიტყვით ნიკაპის პლასტიკაზე, რამდენად ეფექტურია და? ნიკაპის პლასტიკა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ოპერაციაა იმ შემთხვევაში, თუ კი არის გამოხატული უშუალოდ ნიკაპის პრობლემა. არსებობს ორი ტიპის პრობლემა, ესა მარტივად რომ ვთქვათ, მაყურებლისთვის გასაგებენაზე, ეს არის როდესაც ნიკაპი არის გამოწეული ან შეწეული, ხო? გამოწეული ნიკაპის შემთხვევაში ხდება ნიკაპის წარზიდული ძოვანი ნაწილის დამუშავება, ეს ბუნებრივია, გარეგანი განაკვეთია კარიგულის მხოლოდ პირის ღრუდან კეთდება ყველაფერი და მეორე შემთხვევა ეს არის, როდესაც არის შეწეული ნიკაპი. შეწეული ნიკაპის დროს თუ კი ეს არ არის ყბების პრობლემა, ანუ ყბის ზედა ან ქვედა ყბის დგომის და პოზიციონირების პრობლემა და არის უშუალოდ ნიკაპის ზურის განუვითარებლობა, ხო? აქ შემთხვევაში ან ხდება ძვალკვეთა საკუთარი ნიკაპის ზურის და მისი ტრანსპოზიცია წინა პოზიციაში და ფიქსაცია, ან სპეციალური კორექსის იმპლანტებია, ხელოვნური ზურის იმპლანტი, რომელიც ძალიან მარტივად იდგმება ნიკაპის პოზიციაში და ხქმნის აი ამ ნიკაპის ძოვანი ანატომიის იმიტაციას და ეს არის ძალიან კარგი ესთეტიკური რეზულტატი. დამეწუნეთ, ბევრმა საქართველოში არის ის და პაციენტებს გულის ადამიანებს გულისხმობ, რომ უყურებენ მარტო ცხვირს, ხო, ძირითადად ამ დროს აქვთ შეწეული და განუვითარებელი ნიკაპი ან ქვედა ყბა. ამ შემთხვევაში წამყვანი პრობლემა არა თუ ცხვირია, არამედ კომბინაციაში ეს ყველაფერი და ხშირ შემთხვევაში ქვედა ყბის პრობლემა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე კავკასიური ტიპის ცხვირის. ასე რომ კეთდება ეს ოპერაციები და ძალიან წარმატებით. რამდენად შესაძლებელია პლასტიკური ოპერაციის გაკეთება დეფორმირებული ყურის შემთხვევაში? დეფორმირებული ყურის? აა, დეფორმირებული კი არა, ყურის შეიძლება საერთოდ არ არსებობდეს, იყოს თანდაყოლილი ანოტია, ყურის არარსებობა და ხელოვნურად გამოწეული ყურები, ეს რა თქმა უნდა 6-7 წლის ასაკიდან ოპერაციების გაკეთება შესაძლებელი, რომ ბავშვი სკოლაში არ შეექნას სოციალურად, ვინმე არ დასცინოს მას, რომ აი გამოშვერილი ყური გაქვს, ეს რა არის და როგორ არის, ამიტომ ამას აქ შეიძლება ეს ოპერაცია უკვე მისაღებად და მეცაც გეტყვი მარიამ, რომ როდესაც მაგალითად არის მექანიკურად დაზიანებული ყურის ნიჟარა ან თანდაყოლილი ანომალიები ახშირად, როცა საერთოდ გარეგანი ყურის ნიჟარა არ არის განვითარებული, ამ ყურის ნიჟარის ჩვეულებრივი ფორმირება ხორციელდება და ნორმალურად ანატომიურად მაქსიმალურად დამსგავსებული ყურის ნიჟარის მიღება არის შესაძლებელი.
Na operație v-a adgilas, ceva națiburi, da, am națiburi s-mă șoareba tu șeit, ceva plasticuri chirurgii s-mă șoareba. Icitra, zogadat, ჩვენ ზარგში, როდესაც მუშაობთ, იქ ნებისმიერი ჭრილობა იკერება იმ ტექნოლოგიის გათვალისწინებით, რომ ის იყოს მაქსიმალურად კარგი ხარისხის ნაწიბური. Tu, თქვა, სხვა სპეციალისტები მუშაობენ, ან ისეთ პირობებში გაიგერა ჭრილობა, სადაც არ იყო არც იმის დრო და საშუალება, ან ფიქრი, რომ პლასტიკური და კოსმეტიკური ნაკერი დადებული იყო, არსებობს სხვადასხვა მეთოდები, არაქირურგიულიც, ქირურგიულიც და თერაპიული სხვადასხვა მალნობის საშუალებით, რომ ის პროცესი, რასაც ქვია ნაწიბურის ფორმირება, მიდიოდეს მეთვალყურეობის და სათანადო მკურნალობის ქვეშ. Da, საჭდომის დაპატარავების ოპერაცია თუ კეთდება და რა ასაკიდან და რა შეიძლება. Ისიც რა, დუნდულების ის ზონას რაც შეეხება, ხო, დაპატარავება ისევ და ისევ თუ დიდია, ეს არის ლიპოსაქცია. Liposacții საშუალებით ხდება ცხიმის ამოღება, თუ კანი დაშვებულია, კანის დაჭიმვა და ახალი ტიპის დუნდულოს ფორმირება. Რაც შეეხება პატარა ზომის დუნდულოს და მის გაზრდას, იქ ზუსტად იგივე ტიპის იმპლანტები გამოიყენება, როგორც ძუძუს გადიდების ოპერაციებისას და მოცულობის და მოცულობითი სივრცის შექმნა შესაძლებელია თავისუფლად ისევე, როგორც საკუთარი ცხიმის გადანერგვის გამოყენებით. Tu შეიძლება ეს რა, ან მარტში რომ გავიკეთოთ რინოპლასტიკის ოპერაცია და ზაფხულში რომ წავიდეთ დასვენებლად ზღვაზე. Კი, შეიძლება, სამი თვის მერე შეიძლება მზიანი ზის აბაზანების მიღება, ოღონდ სათანადო წესების დაცვის პირობებში, ეს არის მზისგან დამცავი საშუალებების გამოყენება და თან კარგი საშუალებების გამოყენება და არა დაურკვეველი წარმოშობის ან იაფფასიანი საშუალებების გამოყენება. Ამ შემთხვევაში პრობლემა არ არის. მითუმეტეს წყალი საერთოდ პრობლემა არ არის. Საქართველოში ტარდება თუ არა ყურიმელების პლასტიკა? საქართველოში და რა ასეთი რა ტარდება? Ვერ გეტყვი, მაგრამ ჩვენთან კლინიკაში ყველანაირი ოპერაცია ტარდება სახეზე და ყვა სახეზე. Ყურიმელების დაპატარავება შესაძლებელია მარტო იმ შემთხვევაში, თუ დიაგნოსტირებული კომპიუტერული ტომოგრაფიით მაგალითად იქნა ის, რომ ყურიმელის ძვალი ან რბილი ქსოვილი, რომელიც არის განლაგებული, გაძლევს იმის საშუალებას, რომ ზედმეტი მოცულობა მოაწილო. პირიქით, ყურიმელების დაპატარავება ეს არ არის ხშირი პროცედურა, ეს ძალიან იშვიათი პროცედურა, კავკასიური ტიპის სახეში ან ევროპული ტიპის სახეში ასეთი ოპერაციები პირიქით უფრო გაზრდისკენ არის მოწოდებული და შევსებისკენ, ვიდრე რომ დაპატარავებისკენ. თორე ისე კეთდება, რა თქმა უნდა, კი. Შემდეგ კითხვა ასეთი მექნება, ტუჩის გადიდება და მოვლა 6 თვიანი და 8 თვიანი ტუჩის გაკეთება ჯობია, გადიდება თუ მუდმივი? საერთოდ ბევრი კოცნა ჯობია ყველაფერს. Ტუჩებისთვის, ჯანმრთელობისთვის და კარგი ცხოვრებისთვის. Და ბევრი ღიმილი, დავიწყოთ აქედან. ეხლა რაც შეეხება სერიოზულად ტუჩის პრობლემატიკას, ხო? Დღეს მსოფლიოში მოწოდებული არის, რომ ჯობია ადამიანმა გამოიყენოს ისეთი ბიოგელი, რომლის მოქმედების ეფექტურობა არ აღემატება 6 თვეს. თუმცა კანონით და ნორმატივებით აკრძალული არ არის ისეთი გელების გამოყენებაც, რომელიც რჩება 1-2 წელი ან მეტი ხან. იმიტომ რომ გართულებების შანსი ასეთი მუდმივი ტიპის გელების გამოყენებისას არის მკვეთრად მაღალი, ვიდრე დროებითი გელების გამოყენებისას. ამიტომ ყველას ურჩევ ჩვენ, გაიკეთოს ის გელი, რომელიც არის პირველ რიგში ცნობადი, well known, როგორც იტყვიან. მოძებნოს ინტერნეტში ამის შესახებ ინფორმაცია, იქ სადაც იბეჭდავს ტუჩს ან იკეთებს ტუჩის პლასტიკას, ხო? აუცილებლად გაერკვიოს, რამდენად კომპეტენტურია სპეციალისტი აი ამ პროცედურის წარმოებაში და აუცილებლად მოიძიოს ის პრეპარატის და დასახელება და მოითხოვოს, რომ ის თვალწინ იქნას გახსნილი ის შპირიცით ის საშუალებას და ის წამალი, რომელიც იქნება შეყვანილი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. უმნიშვნელოვანეს. რაც შეეხება მაიმუნობას, რასაც დღეს ბევრი პატარა, ასე ვიტყოდი, უცოდინრობით გამოწვეული გოგონები აკეთებენ, ეს არის ეგრეთ წოდებული E ვიტამინით ტუჩის მოცულობის გაზრდა. ეს არის კატასტროფა, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი დანაშაული, კრიმინალი, თუ ამას მითუმეტეს აკეთებს რომელიმე ესთეტიკური სერვისის წარმომადგენელი და ასეთებს საბედნიეროდ არ გამიგია, მაგრამ გოგონები ერთმანეთს უკეთებენ ამ E ვიტამინს ტუჩებში და გონიათ, რომ ტუჩის მოცულობა იზრდება. ეს მიდის ისეთ მძიმე გართულებებამდე, რომ ნახევარზე მეტი ტუჩი დაკარგულია ხოლმე ამის მერე. ამიტომ ეს გამოვიყენოთ შენი ეთერი, მოვიყენოთ გადაცემის საშუალება და უხსნათ ადამიანებს, რომ ესეთი რამე არ გაიკეთონ არასოდეს. დანარჩენი ყველაფერი უნდა კეთდებოდეს სათანადო პირობებში, სათანადო წესებში და სათანადო კვალიფიკაციის სპეციალისტებთან. ტუჩის გაკეთების შემდეგ, გელით გაკეთების შემდეგ რამდენ ხანში შეიძლება რომ მივიღოთ ალკოჰოლი? პირველი 3-4 დღე საერთოდ ნებისმიერი პროცედურის მერე, ცირეინვაზიო პროცედურაზე მაქვს საუბარი, ალკოჰოლი
ალკოჰოლის მიღება იწვევს ქსოვილოვანი შეშუპების სტაბილურ შენარჩუნებას ან მატებას. ამიტომ ითვლება, რომ ერთი კვირა მინიმუმ ალკოჰოლური თრობა მითუმეტეს არა თუ თქვა მინიმალური რაოდენობა, მინიმალური კიდევ დასაშვებია. Троба категориულად გამორიცხული. Შეიძლება თუ არა ჯანმრთელ ადამიანს ქონდეს ასიმეტრიული სახე და როგორ უნდა? Რა თქმა უნდა, ნებისმიერი ადამიანი ჯანმრთელი ასიმეტრიული სხეულით არის უბრალოდ ლამაზი, იმიტომ რომ ჩვენ სიმეტრია ძალიან პირობითია, სიმეტრია შეიძლება მივიღოთ აი რაღაცა ქვაზე მუშაობით ან ხელოვნებაში თქვა ბეძიოთ, მაგრამ რეალურ ნატურალურ ორგანიკაში, რასაც ვთქვი ადამიანის სხეული, ხო სიმეტრიების ძებნას აზრი არ აქვს. Dar asimetria ar unda iqos mkvetrat shesamchnevi. Tu ki asia mashin plastikuri kirurgia tsiritat chemtkhovebshi am problemaze mushaobs da kargatats da efektoratats, magra minimaluri asimetria tuchebis tvaltad gomis, tsqiris nestoebis dgomis, tsarbebis dgomis, magalita tvalis kutkhebis dgomis, qovoltvis arsebobs da es ar arikneba rogor saimenair problemat. Liposaktsiisa da lipofillingis chatareba tu sheitsleba ert დღეში ორი პროცედურა. კი, როგორ არა, ზუსტად ერთ დღეში ტარდება ეს ორი პროცედურა, იმიტომ რომ ლიპოსაქციის დროს ამოღებული ცხიმი გაძლევს იმის საშუალებას, რომ ზედმეტი ცხიმიანი უბნები დაათხელო და მიიღო ლამაზი კონტური და იმავე ცხიმის საშუალებით გააკეთო თქვა სახის შევსება, თორსა არის ჩაფუშული ლოყები ან ყვემარები ან ასაკობრივად დაბერებული სახის სტრუქტურა, ან თუნდაც სხვა ზონებში შეიყვანო ეს ცხიმი ძუძუს და დაწყებული დუნდულოს გაზრდის მიმართულებით დამთავრებით. და აი ამ პროცედურებს რაიმე გართულება ხომ არ აქვს? გართულებები, მარიამ, ამ პროცედურებს აქვს ზუსტად ისეთივე მინიმალური, როგორც თქვა შეიძლება ჩვეულებრივი დუნდულოში ინექციის შემდეგ გართულდეს და ინფიცირება მოხდეს ნანემსარი ზონის და აი არც მეტი არც ნაკლები. Შეიძლება თუ არა მეზოძაფებით წარმების აწევა, თუ არა თქმა უნდა ასაკობრივი მდგომარეობა არ გვიწყობს ხელს. ძაფების ტექნოლოგიები და მითუმეტეს მეზოძაფების ტექნოლოგიები გამოიყენება იმ ასაკობრივ ჯგუფში, როდესაც ჯერ კიდევ მკვეთრად არ არის გამოხატული გრავიტაციული, ანუ მიზიდულობით გამოწვეული სახის ფტოზი ან ასაკობრივი ფტოზი ეგრეთ წოდებული. მინიმალური ცვლილებების შეტანის მიზნით ამ ტიპის პროცედურების გამოყენება არის რეკომენდებული, თუმცა მათი ეფექტურობა არის შედარებით კი არა მნიშვნელოვნად ხანმოკლე ვიდრე ქირურგიული პროცედურები. შეიძლება თუ არა იმ ადამიანის ორსულობა, რომელსაც აქვს კუჭის ოპერაცია გაკეთებული? კუჭის ოპერაციაში გულისხმობ ალბათ მოცულობის შემცირ წონაში კლების თვალსაზრისით, კი შეიძლება. Ара სიტყვით ძუძუს ქირურგიაზე. ძუძუს ქირურგია, საერთოდ ძუძუ ქართული სიტყვა და ზატომაც ადამიანები ამას ამბობენ, რომ კერძის გადიდება, ეს არის ძუძუს გადიდება. ძუძუ შედგება ძირკოვანი ქსოვილისგან, როგორც ვიცით, ძირითად შემთხვევებში და მისი ფუნქცია არის ლაქტაციის დროს ბავშვის გამოკვება, ხო? გარდა ამისა, ესთეტიურად მას ძალიან დიდი მნიშვნელობა ქალის სხეულის ფორმირებაში. პირველი ყველაზე მკივნეული საკითხი ეს არის ის, რამდენად თქვა ძუძუს პლასტიკურ ოპერაციას კავშირი აქვს ონკოლოგიური პათოლოგიების განვითარებასთან. პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა, რომ ძუძუზე წარმოებულ არანაირ პლასტიკურ ოპერაციას, გადიდება იქნება ეს, აწევა იქნება ეს, თუ დაპატარება იქნება ეს, არანაირი კავშირი, კომუნიკაცია, თუნდაც თეორიული დადებული მტკიცებულებების მიხედვით არ აქვს ონკოლოგიური პათოლოგიის განვითარებასთან. ამიტომ იმ გოგონების გასაგონად და ქალების გასაგონად, ვისაც აქვს შიში, რომ მე თუ ძუძუზე რამეს გავიკეთებ, კიბო დამემართება, ეს არის სრულიად სასაცილო ფაქტი, სიცრუე ამაზე საერთოდ შეუძლია მათ არ იდარდონ, ოღონდ ნებისმიერი პაციენტი, ვინც მზადდება ძუძუს ოპერაციისთვის, ეს იქნება ძუძუს აწევა, ვისაც არის ვთქვათ დაშვებული და ჩამოშვებული ძუძუს ქსოვილი, ეს იქნება ძუძუს აწევა და მოცულობის გაზრდა ერთობლივად, როდესაც არის დაშვებული ძუძუ და ქალს აქვს სურვილი, რომ თან მოცულობაც გაიზარდოს, ეს არის კომბინირებული ოპერაცია. ეს იქნება ძუძუს დაპატარავება, როდესაც არის ჰიპერმასტია ან გიგანტომასტია და ქსოვილები უნდა მოუკვეთოთ ჩვენ ზედმეტი და შევქნათ ახალი ძუძუ ესთეტიურად პროპორციული სხეულის სხვა ზომებისა. მაგ შემთხვევაში კეთდება რუტინულად ყველა პაციენტზე გამოკვლევა. Tu ასაკობრივი ჯგუფი ითხოვს, ეს არის პირველი ექოსკოპიური კვლევა და მამოგრაფია. Tu ასაკობრივი ჯგუფი არ ითხოვს, მხოლოდ ექოსკოპიური კვლევა. Tu კი საძირო ძირთხალში აღმოჩენილი არის რაიმე პათოლოგიური კვანძი. ცისტა იქნება ეს, ფიბროადენომა იქნება ეს, თუ მასტოპათიური საძირო ძირკვალი, ხო? და სათანადო სპეციალისტი, ანუ ონკოლოგი, მას გასინჯავს, ბუნებრივი აძლევს სათანადო რეკომენდაციას და თუ კი ასეთი რამ არის საჭირო, ჩვენ ონკოლოგებთან ერთად მუშაობთ ამ ოპერაციებზე, მაგალითად
ფიბროზულად შეცვლილი მასტოპათიური ჯირკვალი შეიძლება მთლიანად ამოჭრათ ოპერაციის დროს და იმავე ოპერაციაზე ჩავდოთ იმპლანტი, რაც ადამიანს აძლევს იმის საშუალებას, რომ სამუდამოდ პრაქტიკულად ემშვიდობება პათოლოგიური კერის გაჩენის რისკს, ანუ კიბოს გაჩენის რისკს და თან ერთდროულად გამოძევის შემდეგ აქვს შვენიერი ძუძუ. ეს ოპერაციები დღეს ჩვენთან ძალიან ფართედ დაინერგა და მუშაობთ კარავსმედლაინში ძალიან აქტიურად ამაზე, რომ გავაფართოვოთ ეს სპექტრი პაციენტებისა და მეტს მივცეთ ამის საშუალება, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოიმატა ძუძუს კიბოს მაჩვენებლებმა მსოფლიოში, საქართველოში, ამიტომ საჭიროა ამასთან პრევენციული მიდგომაც და თუ კი ასეთი რამ ვითარდება, როცა პრევენცია საჭირო, დროულად ქირურგიული მხარდაჭერა სილამაზის და ესთეტიზმის გათვალისწინებით, რომ ადამიანმა გაიღვიძოს, ასევე სუფასოვანმა ქალმა, უბრალოდ ის პრობლემა კონდეს მოგვარებული. რაც შეეხება უბრალოდ ძუძუს გადიდებას, ძუძუს გადიდების დროს გამოიყენება თანამედროვე იმპლანტები, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანაში ჯერჯერობით ყველა კლინიკა ამაზე ყურადღებით იქცევა, რამდენადაც მე ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე შემიძლია ჩემი სახელით ვისაუბრო, ჩვენთან ეს დაცულია ყველა ნორმატივი. იმპლანტები არის ის, რაც გამოიყენება ევროპაში და აღებული აქვს ევროკავშირის სტანდარტის მიერ მინიჭებული სერტიფიკატი. ზუსტად იგივე იმპლანტებს ვიყენებთ ჩვენ. ჩვენ არ ვაწარმოებთ ბუნებრივი იმპლანტს და კორეიდან და ინდონეზიიდან იმპლანტი არ ჩამოგვაქვს. ეს არის მაგალითად ჩვენ კლინიკაში გამოიყენება ფრანგული იმპლანტები ძირითად შემთხვევებში. ეს არის მუდმივი ხასიათის იმპლანტი, არ საჭიროებს ის შეცვლას რაღაცა ვადის გასვლის შემდეგ, თუ კი ის ზიანდება ან სკდება მექანიკური ტრავმის გამო ან ენერგეტიკული მაღალი ტრავმის გამო, თქვათ ეს შეგვეყოს ჭრილობა ან ავტოავარია, ის გელი, რომელიც ამ იმპლანტის შიგთავს შეადგენს, არ არის დენადი, ანუ ის არ გადაედინება სხვა ქსოვილებში და რჩება თავის კაფსულაში, ამიტომ მოდის პაციენტი შემდეგ ჩვენთან და ჩვენ უბრალოდ იმას შევცვლით. აი ეს არის ძირითადი მონახაზი. ასე რომ თქვენს გასაგონად, მარიამ შემიძლია ვთქვა და ტელემაყურებლის გასაგონადაც, ის რომ ძუძუს ოპერაციის წარმოება ნებისმიერ შემთხვევაში არის უსაფრთხო, თუ კი ადამიანი არის ფორმალურად და ადეკვატურად შესწავლილი და ისევ და ისევ საქმეს აკეთებს პროფესიონალი. რამდენად ხშირად მივართავენ ქართველი მამაკაცები პლასტიკურ ქირურგიას და ძირითადად რა სახის პლასტიკურ ქირურგიას? მამაკაცების შემთხვევაში სტატისტიკურად დაახლოებით არის 5-10% საერთო ჯამური მომართვიანობის არ ვავიღო. ძირითადი წამყვანი პრობლემატიკა ამ შემთხვევაში არის მაინც ისევ და ისევ რჩება ცხვირი, ანუ რინოპლასტიკის წარმოება, იქ შეიძლება იყოს შეჯაჭვული სუნთქვასთან ერთად, შეიძლება იყოს მარტო იზოლირებულად ცხვირის ფორმის კორექცია, ეს იგივე შეიძლება იყოს ნიკაპი, შეიძლება იყოს ხურების კორექცია, არის გინეკომასტია, ესეთი პათოლოგია, როცა მამაკაც უვითარდება ქალური ტიპის საძევე ჯირკვალი და ძუძუ არის დიდი და ჩვენ მას უპატარავებს და უქმნით ჩვეულებრივ კონკრეტს ანატომიას. ასეთი ხშირია. არის შემთხვევები, თქვათ, ლიპოსაქციის, როდესაც თქვათ, არ არის მსმელი ასე თქვათ ადამიანი, მაგრამ რაღაცა ზონებში გამოხატული აქვს ჭარბად დაგროვილი ცხიმი, მას ჩვენ უკეთებთ ლიპოსაქციას, უკეთებთ აბდომინოპლასტიკებს, მუცლის წინაკედლის დაჭიმას, თუ ადამიანი გახდა მაგალითად და ჩამოიშვა ეს ფართუკი. რაც შეეხება მაგალითად გენიტალურ ქირურგიას, ხოს ასოს ზონაში გადიდებას, ასეთი პაციენტებიც არიან, ზოგს რეალურად ფუნქციონალურად პრობლემური მიაჩნია თავისი პრობლემა ამ მიმართულებით და ტექნოლოგიები, რაც არსებობს, ყველა შემთხვევაში გამოიყენება. იგივე იმპოტენციის დროს, როდესაც იმპოტენცია არ არის მედიკამენტურად უკვე გაკურნებადი, გამოიყენება სპეციალური სილიკონის იმპლანტები და ჩვენ ამ ოპერაციასაც ვასრულებთ. ეს არაფერი განსაკუთრებული არ არის და აი ამ ზუსტად 7-10%-ში ჯდება ის ძირითადი ჩამონათვალი მამაკაცი პაციენტებისა, ვინც ჩვენ მოგვართავენ. აკეთებ თუ არა ღალბის დაპატარების ოპერაციას და რამდენი აქვს ეფექტი? კარგი, რაც შეეხება სახეს, მოდი ასე ვთქვა, ღალბი არის სახის, ანუ კისერი არის სახის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, ხო? დაპატარა ღალბი მეც მაქვს, მაგრამ არ მაწუხებ ჯერჯერობით. ყოველ შემთხვევაში, რაც შეეხება ღალბის ოპერაციას, იზოლირებულად კეთდება მარტივად, ეს შეიძლება გაკეთდეს მინი ლიპოსაქცია, შეიძლება გაკეთდეს მცირე განაკვეთიდან, აი კისრის წინაკუნთების პლასტიკა და ამის გამაგრება და გარდა ამისა სახეზე ვაკეთებთ ყველაფერს. დაწყებული სახის ზედა ნაწილის ენდოსკოპიური ქირურგიიდან, რაც ემსახურება წარმების აწევას, შუბლის გაშლას, აი ამ გაბრაზებული ნაოჭის მოცილებას, თვალის კუთხის ტრანსპოზიციას და თვალი და მრგვალი თვალი და ნუშისებული თვალის ფორმის შექმნას, სახის ოვალის ცვლილებას. ამ ყველაფერს დღეს ვაკეთებთ იმ ტექნოლოგიების გათვალისწინებით, რომ არ ვჭიმავთ ჩვენ კანს არასოდეს. ჩვენ ყოველთვის ვმუშაობ კანკუნთოვანი სისტემის ერთობლიობაზე. ამიტომაც რეზულტატები ასეთი ტექნიკის წარმოებული ოპერაციის არის უფრო ხანგრძლივი და უფრო სტაბილური.
acelor gabovi din datele boli, să fie nătski, nătris principiu, mai sunt toate niște pșici, să câte vedem, sunt multe, mai multe mili, via ma, în practică, să cum te analizezi, tu caru, cum te ai sau pe argat câte teba, tu pacienti ai văzut, udi desi umbrale soba, bine, nu boli, ce te gîndi, să ai Rogor unde mă uit slot, șupuse, asa coprivi, ana, asa coprivi, na, ce vis, na, ce psromit. Ideu, da, ideu, pirueli, esari, stambako, meore, esari, rugi, anu, esari, zori, zili, tari, factori, romani, na, mă uit slot, adam, mi-a stuki, guina, ce ni s-a hei, oșgeam, te rog, da, vizualat, carga, da, mă uit, ore, vodes, meore, esari, hidratația, anu, scali, unda, da, uriu, timbeli, da, mi-a stat organismii, to, esari, minimum, ori, litra, mai, sa, soli, adam, mi-a stuit, leș. Mesame, როდესაც არის ნაოჭების ან ნაკეცების ან ღარების პირველადი სიმპტომატიკა, გამოიყენება ბოტოქსოთერაპია და ბიოთავსებადი გელები. Ეს არის იმისათვის, რომ არ გაღრმავდეს პროცესები ან გაღრმავების დრო შევაჩეროთ. Და შემდეგი ეს არის სხვადასხვა ტიპის პილინგები, შეიძლება იყოს მარტივი სკრაბ პილინგები, შედარებული ქიმიური პილინგები. Და რამდენ ხანში ერთხელ უნდა გაიკეთოს ეს? ინდივიდუალურია, მარიამ, ეს ყველაფერი ძალიან ინდივიდუალურია, ამიტომ გაზოგადება, განზოგადება ამ თემის თუ კონკრეტულად ვინ რამდენ ხანში უნდა გაიკეთოს, არასწორი იქნება. Ასე ვიპასუხოთ ამ შეკითხვაზე და სიამოვნებით კიდევ ერთხელ ხასუს მე რომ ახალგაზრდა ტელევიზია ხართ, მე არ ვარ დიდი ხნის ტელე წამყვანი, ასე ვთქვათ, უფრო სამედიცინო განათლებაა ჩემისთვის, მაგრამ ძალიან მიხარია, რომ ეს სამედიცინო გადაცემები სხვადასხვა ტელევიზიებში მეტ და მეტ პოპულარობას პოულობს, იმიტომ რომ ამ შეკითხვებზე მართლა პასუხი უნდა გავცეთ ერთად. Და შეეხება პერიოდიკას, იგივე ამ ახალგაზრდაობის პროცედურების, ხო? 20-25 წლიდან, ასე ვთქვათ, ხო? Უკვე ადამიანი რაღაცებს ატყობს თავის თავში. Tu mă sauc finanțului să șoale, că tu ai smis gane moșii să te sirțezi, am să-mi spun sirțezi, să dați mire, să adecuată consultația, sunt am invitat cer dermatolog, cosmetolog, tan, cosmetolog, cosmetolog, tan, antrenor de plasticul chirurg, tan, dar mă stan, dar s-o și chit fa. Cir de bătu ara mas, nimet abzera ime. Es mereu unde gzel de bodes, ragața intervale bit, cel bai, ustă și etel, și roț, eța și etel, ca un din ale echina, tu ram din ata, dar mi-am tweet-on cu apă, pila de zom stau sta, anațu hepsa, anațu hepsa. Tu, Alisa, se ce chit, oi, spem, o să-mi faci, tu, oi, hel, gavi, că teme operația, gavi, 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 ეს ყველაფერი კეთდება იმ ნორმების და წესების დაცვითაც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, მაშინ რა თქმა უნდა დროთა განმავლობაში ჩვენ არ ვართ ჩადოქრები და მე არ შემწევს იმისი უნარი, რომ რადგან პლასტიკური ქირურგი ვარ, დრო გავაჩერო, ხო? Მე შემიძლია ადამიანს ვურჩიო, მე შემიძლია ადამიანს ვუთხრა რაღაცა, ან გაუკეთო, მაგრამ დრო გადის, დაბერების პროცესი გრძელდება. Gaua atițeli, inahaus adamiani, ragaț, ahal problema, atkma uda, țin nam de bare chatare buri operație, zirita ce mpoie, și arți armoa, din sucu ce neba, ce mdumni operație, visa. Tuki i s-a zis, armoa buri carga. Magram, ce mpoie, coelas gui inahaus, ce mpoie, ce ta interese buri care ahla medicini, sau am sacmes, da, beuramesc kitulo, pune buri, da, ginahaus, plasticuri, chirurgii, sudișe de ghebi. Ანუ ადამიანები, რომლებიც ჩაეფლობიან აი ამ მორევში და ურლები ფინანსების წყალობით ცდილობენ თავიანთი სიბერე დაატრიალონ და დააბრუნონ უკან. Ეს შეუძლებელია. Ისინი მიდიან უკვე გაუყალავში და მეორე ულამაზესი მსახიობები ჩვენ გვინახავს როგორ არიან გადაბერილი ბუშტებივით. Ეს არის კატასტროფა. Საბედნიეროდ საქართველოში ფუნჯეჯერობით ამისი ფუფუნება არ აქვს ქალებს იმხელა რომ ასე შეტოპონ პლასტიკურ ქირურგიაში და საბედნიეროდ ჩვენი სამედიცინო ეთიკაც იმის უფლებას არ გვაძლევს, არავის რომ ადამიანს არ ვურჩიოთ, რომ ეხლა ზედმეტია, ეხლა გეყოფა, დაისვენე, გავიდეს 10 წელი, 5 წელი, 12 წელი, მერე შევხედოთ, მერე გადავწყვიტოთ რა გინდა. უმეტესწილად უარის თქმა ასეთ პაციენტზე ბევრად უფრო ეფექტურია და შედეგიანია, ვიდრე რაიმე ოპერაციის გაკეთება. Ა კიდევ ხაზს გაუსმევ იმას, რომ მაგალითად გოგოები ჩვენ გვეკითხები, ან აი ზუზუ გავიდიდე, მერე ბავშვი გავაჩინე, ან თუ ჯერ ბავშვი არ ყავს ზუზუ რო გავიკეთო, მერე რა? კი ბატონო, ბავშვის გაჩენა შეიძლება, ლაქტაციაც არ არის აკრძალული, თუმცა რეკომენდებული არ არის და სპეციალური გაკეთებული კედიზროს, იმიტომ რომ არ გამოიწვიოს დეფორმაცია, მაგრამ სოფლიოში, დასავლეთში ჩვენ საერთოდ ასე ვთქვათ, მივიღწვით, ხო? Ბავშვის გაჩენის ასაკი არ არის
minimum albat 25-27-28 წამდე. Ჩვენთან ბავშვს აჩენენ უკვე 18-19 წლის გოგონები, რაც პრინციპში ჩემის აზრით ძალიან ნაადრევია. თუმცა ერი უნდა გამრავლდეს და ყველაფერი ეს კარგად უნდა განვითარდეს, მაგრამ ამასაც აქვს თავისი რაღაცა ლოგიკური მიდგომა, ხო? Რა თქმა უნდა, ძუძუ უნდა გაიკეთოს იმას აღში გოგო, როცა მას ამის სურვილი გაუჩნდება. Და არა იმის მერე დაილოდოს იმას, რომ მე რო ბავშვებს გავაჩენ შვიდს, მე გავიკეთებ ძუძუს, ანუ ესეც გასათვალისწინებელია. Და ბოლოს რას ურჩევდით ზოგადად საზოგადოებას? საზოგადოებას, აა, საზოგადოებას თუ ურჩევდით, მაშინ ჩვენ გადავალთ სხვა ჭელში, ავსდებით მედიცინას, საზოგადოებას ურჩევდი ერთ რამეს, რომ ვიყოთ მეტად კულტურულები ერთმანეთისათვის. პირველი ჩევა ჩემს ურჩეთ ერთმანეთს მეტი პატივი. Set თუნდაც ქუჩაში მოსიარულეს პატივი, როდესაც ჩვენ ავტომობილს მართავთ, ხო? ეს არის ზოგადი ჩევი. ზოგადად ურჩევდი იმას, რასაც ჩემ თავს ურჩევდი, ყოველთვის ვიყო მეტად მომთმენი, ვიყო მეტად უფრო მიმტევებელი ჩვენი მეგობრებისადმი, ადამიანებისადმი. საზოგადოება ძალიან არეულია დღეს საქართველოში. ყველამ უნდა დავაღვიოთ ჩვენი ემოციები და პატივიციოთ ერთმანეთის უფლებებს. ეს პირველი, უპირველეს ყოვლისა, ამ ბოლო დროს ისეთი მოვლენები განვითარდა ტელესივრცეებში და ჩვენს ქვეყანაში, რომ საერთოდ აუტანელია ეს ყველაფერი. რეალურად ჩემთვის აუტანელია და ალბათ ყველა მოხდება, რაზედაც ვსაუბრობ ახლა. მაგრამ რაც შეეხება ჯანმრთელობას, ხო? პირველ რიგში, ჯანმრთელობა ეს არის ჩანსაღი ცხოვრების წესი, არა თამბაქოს. ძალიან კატეგორიულად მოვითხოვდი ჩემს ხელთ, რომ იყოს ეს ძალაუფლება, რომ ნებისმიერ კვებით ობიექტში, სადაც ჩვენ კარგ დროს ვატარებთ, აიგრძალოს თამბაქოს მოხმარება და ადამიანს უჩევდი, რომ არ მოწიონ ეს უბედურება, მიიღონ მეტი წყალი, ჭამონ მეტი ბოსტნეული, გემრიელად მიირთვან. ხილბოსტნეული, მიირთვან უჯრედისი, რათა ორგანიზმი იყოს მეტად ჯანმრთელი. და მინიმალური რაოდენობით მიირთვან ცხიმიანი, მაგალითად, პროდუქტები, ხო? აი ეს არის მარტივი, ძალიან მარტივი რჩევა, რაც შეიძლება ურჩიო ადამიანს იმისთვის, როგორც ექიმმა, რომ იყოს ის ჯანმრთელი. პლასტიკური ქირურგიის თვალსაზრისით ისევ და ისევ ნაკლები რუჯი, თუ კი ვირუჯები სოლარიუმში, სოლარიუმი უნდა იყოს კატეგორიულად ნორმატივების დაცვით გათვალისწინებული. არ შეიძლება მზის სხივებით მავნებლობა, ასე ვთქვათ, ისევ და ისევ თამბაქოს შეზღუდვა და ჰიდრატაცია, წყალი, ცურვა, ვარჯიში, სირბილი, სიარული, ფეხით მოძრაობა და მეტი ღიმილი, მეტი ურთიერთობა, მეტი სექსი. ყველაფერი ეს არის ის, რასაც მოაქვს ილამაზე. მადლობთ მოგზაურობისთვის. ჩვენ საუბრობთ პლასტიკურ ქირურგიაზე. ჩვენი სტუმარი კი გახლავთ კოტე მათითაშვილი, ექიმ პლასტიკურ ქირურგი. ეს იყო განაცემა ჯანმრთელობის ფორმულა. მე ამით გემშვიდობებით. მადლობა მარიამ, მეც გემშვიდობებით. წარმატებით გისურვებთ. მადლობთ.